მოგესალმებით შემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ მიმყოფებით ტაროს არხზე და თქვენთვის გაიშლება აი ესეთი ნათელი ენერგიების ტარო, რომელიც არის საკმაოდ ინფორმატიული და საკმაოდ მაგიური. Ასე რომ დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. Შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია თქვენთან მიმართებაში. Გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი საჯარო გაშლები. Თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. დავიწყოთ. Ანუ საუბარი გვექნება სამ დღეზე. დღეს ხვალ ზეგ. Როგორ ხედავს ტარო? Აი ამ სამ დღეს. დღეს ხვალ ზეგ. Თქვენ როგორ ხედავთ პირველ რიგში ნახვდება? Აი აქ ჩანხართ თქვენ ასეთი სიტუაცია. ორიანის მონეტები გამოჩნდა. Მონეტები ეს ნიშნავს ერთფეროვანი ცხოვრება, რომ ვერ გამოდის ადამიანი, აი რაღაცა ესეთი მოჯადოვებული წრე. Მოჯადოვებული წრე, როცა თქვენ ელოდებით, რომ რაღაც ახალი დადგება თქვენ ცხოვრებაში. Თუმცა მინდა გითხრათ, რომ სერიოზულად არც უდგებით, იცით? Რაღაცა სიახლეების დადგომას და რაღაც გასერიოზულებას. Მე უფრო საუბარი მაქვს პირად ურთიერთობაზე. Პირადი ურთიერთობის გასერიოზულება, რაღაც არ გეჩქარებათ. თითქოს უფრო ხიბლავთ აი ამ გართობაში ყოფნა. აბა ვნახოთ, რას მოგიტანთ თქვენ ეს გართობა. გართობას კი ბატონო მოაქვს ბედნიერება, ნახეთ, ბედნიერება მოაქვს, თქვენ ბედნიერებაში იმყოფებით. Კეთილი, დღეს ხვალ ზეგ. Როგორ ხედავთ დღევანდელ დღეს თქვენთან მიმართებაში? დღეს. Რა მოხდება დღეს? დღევანდელ დღეს როგორ ხედავთ თქვენთან მიმართებაში? Პირადი ურთიერთობა. დღევანდელი დღე და პირადი ურთიერთობა თქვენთვის. Აქ ჩანს ძალიან კარგი ამბავი პირად ურთიერთობასთან, საჩუქარი, ღვთისშეწევნა. Უფრო საწინააღმდეგო სქესის მხრიდან რაღაცა საჩუქარი მოდის და ისეთი რაღაც ფინანსური მხარდაჭერა, მატერიალური მხარდაჭერა. Სულ მონეტებში ამოდიხართ, მონეტები, მონეტები, მონეტები. Ნახეთ და შეყვარებულებიც. Ჯერ მონეტები უძღვის წინ, რაღაც მატერიალურ კეთილდღეობა და მატერიალური, ასე ვთქვათ, სიამოვნება და შემდეგ შეხვედრა თქვენი. Ის როგორც აი დღევანდელი დღის ინფორმაცია. Და დღევანდელი დღის გადასახედიდან როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას, აბა ვნახოთ. დღევანდელი დღის გადასახედიდან აქ ჩანს დაოჯახება. Მე ვერ ვიტყვი, რომ ეს მოხდება დღეს, ხვალ ზეგ, ან ერთ კვირაში, ან ორ კვირაში, მაგრამ პერსპექტივაში ჩანს, როგორც საბედო თქვენი აი ეს პიროვნება. მოდით ვნახოთ ხვალინდელ დღეს როგორ ხედავს. Ara, kariera zona visaubrot kidev. Sakmianobaze. Sakmianoba dghevandel dghes finansuri shemosavali, nakhot. Finansur shemosavaltan dakavshirebit. Nakhit ra khteba ekhla tken iseti situatsia gakht, rom ai khelgashlili ver iknebit finansetan dakavshirebit. Upro khelmomjirdet khart. Ar aris iseti shemosavali da imito. Tumtsa aris ak ragatsa gamosavali, ragats ხო. ესე იგი, აქ ჩანს ისეთი სიტუაცია, როცა ადამიანი თავის თავს ვერ აძლევს უფლებას, რომ რაღაცა ფუფუნების საგნები შეიძინოს, ასე ვთქვათ. ამ არგანის მიხედვით ჩანს პერსპექტივა, რომ შეიძლება მოულოდნელად გამოჩნდეს ძალიან ისეთი შანსები, რაღაც ფინანსური კარგი შემოსავლის შანსები, პერსპექტივა, რაც უნდა გამოიყენოთ ძალიან გონივრულად. გაწონასწორდეთ და მიიღოთ აი ეს რაღაც და არ იყოთ ძალიან ხელგაშლილი. Ანუ არ უნდა გადაამეტოთ გასავალი შემოსავალს, რომ არ იყოს ფინანსური გარღვევა. Აი რაღაც ასეთი. Მოდით ნახოთ ახლა სტაბილურობა, აი ამ ფინანსური შემოსავლის სტაბილურობა. ფინანსური შემოსავლის სტაბილურობას როგორ ხედავს? ნახეთ. Ძალიან კარგი სიტუაცია.
Aramartot kventan gamochdeba is shansi, aramet sheileba tkvens gvertit gachdes, uprosorat gamurses iseti adamiani, rogorc mkhardamjeri, sheileba romantiul urtietobashi, sheileba tanamshromeli, sheileba is ar vitsi vin aris, kompanioni tu tanashemtse, moglet ragats ert sakmeshi, romelit dagekhmarebat ais pirovneba finansurat, finansuri shezevna chans misgan. Ჯანმრთელობა ჯანმრთელობასთან დაკავშირებით ჩანს გადაღლა. Მიხედეთ თქვენს ემოციებს, თქვენს ფიქრებს, აკონტროლეთ თქვენი ფიქრები, იმ რამდენადაც თქვენი ფიქრები მიდის უფრო წარსულისკენ, უფრო ნეგატივისკენ და ყველანაირად ეცადეთ რომ აი ეს თქვენი ნეგატიური ფიქრები ჩაანაცვლოთ პოზიტივით. Აი ეს როგორც აი ესეთი რჩევა. Ესეც დღევანდელი დღის. Ახლა მოდით ნახოთ ხვალინდელი დღის პროგნოზი. Ხვალინდელი დღის პროგნოზი. Ისე დღევანდელ დღეზე შეიძლება კიდე დავამატო, იცით რა? Თქვენი ჩანაფიქრი, რასაც თქვენ გეგმავთ დღევანდელ დღეს, მოდით ნახოთ, როგორ ხედავს. Თქვენი ჩანაფიქრის დღევანდელ დღესთან დაკავშირებით, როგორ ხედავს. Თქვენი ჩანაფიქრის შემოვაკრიალოთ. Თქვენი ჩანაფიქრი დღევანდელ დღესთან დაკავშირებით. Თქვენი ჩანაფიქრი ხომ არ უკავშირდება ეს თქვენი ჩანაფიქრი ადამიანებთან რაღაც საქმის გარჩევას რაღაცა საკითხზე შეიძლება მოგიწიოთ საუბარი დიალოგი იქნება ეს მაგრამ ამ დიალოგში სხვადასხვა ყველა მხარე ეცდება რომ თავისი გაიტანოს თავისი წინადადება თავისი სიტყვა Ასე რომ ეს არ არის რაღაც ძალიან ისეთი უარყოფითი ნეგატიური განწყობის დიალოგი. Ნახოთ აბა შედეგი ამ საუბრიდან, ამ ჩანაფიქრიდან. Ნუ თქვენი მცდელობა ჩანს აქ, თქვენსაც ცდილობთ. Თქვენსაც ყველანაირად ცდილობთ, რომ რაღაცნაირად გაიტანოთ აი ეს თქვენი ინტერესი. Აქ შედეგი არ ჩანს. ხვალინდელი დღე. Ტაროს კარტი იშლება. Сам დღეზე დღეს ხვალ ზეგ. დღეს ხვალ ზეგ. Ნახოთ აბა ხვალინდელი დღე როგორ ხედავს ხვალინდელ დღეს. Ისევ და ისევ გამოჩნდა თქვენი მდგომარეობა. Ხვალაც ჩანს თქვენი გადაღლილობა, ემოციური გადაღლილობა და რა არის იცით კიდევ თითქოს გაფრთხილებთ რაღაცა სიტუაცია თქვენ თუ მიაქცევთ ყურადღებას აუცილებლად იქნება რაღაც მინიშნებები სამყაროდან რომ აი ამასთან დაკავშირებით ფრთხილად იყავით შეიძლება ეს იყოს თავის ტკივილი შეიძლება ეს იყოს რაღაცა ინფორმაცია გაიგოთ ვიღაცისგან ან სოციალურ ქსელში რაღაცა გაიგოთ ეს ყველაფერი მიიღეთ თქვენს მინიშნებად რომ ეს უნდა გაითვალისწინოთ წინააღმდეგ შემთხვევაში შეიძლება რაღაცა პრობლემის წინაშე დადგეთ რაღაცა პრობლემის წინაშე დადგეთ აბა ვნახოთ ხვალინდელ დღეს პირადი ურთიერთობისთვის როგორი დღე იქნება ხვალინდელი დღე ხვალინდელი დღე, იცით რა, თუ შეხვედრას აპირებთ თქვენს შეყვარებულთან, თქვენს მეორე ნახევართან, თუ ვინც გავთ აი ესე ახლო პიროვნება. Ჯობს რომ შეხვდეთ ხვალ. Და არა, ხვალ კი არა და შეხვდეთ დღეს. Და არა ხვალ. Იმიტომ რომ დღევანდელი დღე უფრო კარგია რომანტიული ურთიერთობისთვის. ხვალინდელი დღე ცოტა არ მომწონს. ხვალინდელი დღე და რომანტიული ურთიერთობა ვნახოთ. Არა, ხვალინდელი დღე არ მომწონს. შეიკავეთ თავი ხვალინდელი დღეს შეხვედრაზე. Ნახოთ ხვალინდელი დღეს კარმული კი არა და ფინანსური, კარიერული მდგომარეობა. Ხო, აქაც ამოვიდა იგივე სიტუაცია. ვიღაც კონკრეტული პიროვნების ინფორმაციას მაწვდის და რო აქაც ჩანს მოულოდნელი გამდიდრება, მოულოდნელი ფინანსები. Ეს არის როგორც ღვთისმადლი ისე მიიღეთ რაღაც ერთჯერადად რომელიც უნდა გამოიყენოთ ძალიან ჭკვიანურად თუ თქვენ ხელს გაშლით და გაანიავებთ ამ თანხას დამიჯერეთ ფინანსურ გარღვევაში გახვალთ
ამიტომ არ უნდა გადააჭარბოს ამ თანხის გასვლამ შემოსავალს. Ხო, შემდეგ უნდა იყოს ცოტა მომჭირნეთ, აი მაგის თქმა უნდა მომჭირნეთ. ხვალინდელი დღე და ფინანსები. Ნახეთ, ხვალინდელი დღე და ფინანსები, ცოტა არ იყოს შეიძლება შეცდომაში შეხვიდეთ და თქვენ გეგონოთ რომ ეს ფინანსები არასოდეს არ ამოილევა. Აი, აქ იყავით ძალიან ფრთხილად. Tavi argegonot, jadokari, da, ovli shemdzle. Kibatono chans, ak tkveni triumfaluri sla, ragats mimartulebit, gamarjveba chans, magram ar dagavitsqet rom tkvenes gamarjveba, tkven am gamarjvebas miaghtsebt vigatsebis mkhardajerit, vigatsebis dakhmarebit. Autsileblat unda utkhrat matats madloba, autsilebat unda tsarmotkvat madloba samqaros tsinashi da im adamianis tsinashi madloba. Shemdeg Ceana picri hval, rad scuenga cea picre bule. Ceana picri hval. Nu accians adamiani. Accians adamiani. Romeliți. Romeliți gamodis, ragața ce horim de gomare obidan. Romeliți gamodis, ragața isete gamovalim de gomare obidan, da? Țin acuzalin, isete didiți armat eba. Ak chans tskhrianis monetebi tskhrianis ise minda gitkhrat tken rom finansurat upro gimartlebt ekhla am periodshi dges khvalda nakhot zek rogor ikneba dakucha mesame dge aba nakhot ra informatsia ikneba mesame dge mesame dge მესამე დღე, კი ბატონო. სიზარმაცეს ხომ არ აქვს ადგილი დრო და დრო თქვენს ბუნებაში და თქვენს ხასიათში. გინდათ რომ ცოტადან რაღაცა ბევრი მიიღოთ, ასე არ არის ჩემო კარგო. იმუშავებ, ენერგიას ჩადებ, მიიღებ შედეგს. როგორ ენერგიასაც ჩადებ, ისეთ შედეგს მიიღებ. აი ესეა, ზუსტად. სამყაროს შეწევნა ჩანს. Anu dres ara hval da zek. Zek. Zek chans aseti dghe. Didi siharuli chans ai nakhet ojakhur situatsiashi. Ojakhur situatsiashi anu tkventan ertat zeimoben tkveni akhloblebits ragatsa tsarmatebas. Ragats dasakhuli gakt mizani. Magram imisatvis rom tkvens mizans miaghtsiot, jer sadzirkvelze, saputzvelze unda ipikrot. Saputzvelz rom es iqos mqari saputzveli. Marto is ar ari, ro zedapirulat gemchneodet rom ragats is shno gakt. Ara, es shinaganat unda iqot ragatsa simqare unda kondet. Marto is ar ari, rom gegma dazerot miznebi kondet da morcha. Ერთი მაინტერესებს დღეს ხვალ და ზეგ თქვენი რომანტიული ურთიერთობებისთვის. Როგორი დღე იქნება? დღეს ხვალ და ზეგ თქვენი რომანტიული ურთიერთობისთვის როგორი დღე იქნება? დღეს ხვალ და ზეგ. Დღეს ხვალ და ზეგ, ზეგ იქნება ძალიან საინტერესო დღე, სხვათა შორის. ზეგ თქვენი ინტუიცია იქნება ძალიან ისეთი გამძაფრებული. და ვერავინ ვერაფერს ვერ მოგატყუებთ. სხვათა შორის ზეგ იქნება თქვენთვის დიდი სიხარულის მომტანი, როგორც რომანტიკულ ურთიერთობაში, ასევე ფინანსურად. ორიანის კვერთხები ჩანს აქ, ორიანის კვერთხები, აი ნახეთ. Ორი არჩევანის წინაშე დადგებით. Ისე ძალიან გიშლით ხელს თქვენ რაღაცა წარსულზე ფიქრები და წარსულში ჩარჩენა ფიქრებით. წინ იყურეთ. პირდაპირ მინიშნებას გაძლევთ ტარო რომ წინ იყუროთ. ჩახართ თქვენ გაძლიერებული ნახეთ სიტუაციებს ძალიან კარგად მართავთ, ძალიან კარგად ფლობთ სიტუაციას და შეიძლება ითქვას რომ თქვენ ხართ აი ამ სამ დღეში ლიდერი მიმდინარე სიტუაციების. Ცენტრში ლიდერი დღეს ხვალ და ზეგ სიტუაციებს მართავთ თქვენ
ადამიანები, რომლებიც შემოვლენ თქვენთან კონტაქტში, აი ძალიან ისეთი აშკარა იქნება, რომ თქვენ დაიმორჩილებთ ამ ადამიანებს. აი საუბარში წამოიყვანთ იცით ამ ადამიანებს, თქვენს ჭკუაზე გაატარებთ. ეს იქნება ძალიან შესამჩნევი. Ადვილად დაიმორჩილებთ როგორც ადამიანებს, ასევე სიტუაციებს. ასე რომ თუ გინდათ რამე საქმეების წამოწყება დღეს ხვალზე, აი გამოიყენეთ ეს სამი დღე. თქვენი ჩანაფიქრი, თუ სასამართლო საქმე იქნება, ან თუ რამის შეძენა გინებავთ, ან რაღაცა, აი ამ სამ დღეში გააკეთეთ. ძალიან კარგად წაგივათ საქმე, ასე ვთქვათ. მოდით ჩანაფიქრი, ზეკ. Როგორ ხედავს? ჩანაფიქრი. ჩანაფიქრი რომანტიკულ ურთიერთობასთან დაკავშირებით უმაღლეს დონეზე. Da, ისედაც, როგორც ცალკე აღებული ჩანაფიქრი, რასაც თქვენ გეგმავთ ზეგ, ნახეთ რა მაგარი არკანები ამოდის. რამხელაზე იმიჩანს, შეხედეთ. მზე არკანი, ეს არის მე-19 არკანი და ცხრიანის თასები. რამხელა სიხარული. გამარჯვება ფაქტიურად. თქვენს ჩანაფიქრთან დაკავშირებით, რასაც თქვენ გეგმავთ, დღეს არა ხვალ და ზეგ, აი ზეგ. თქვენს ჩანაფიქრთან დაკავშირებით ჩანს გამარჯვება, თქვენი გამარჯვება. აი ესეთი ორი არგანი ამოვიდა. შეგიძლიათ დაასკრინოთ და შეინახოთ. რაც შეეხება მამაკაცთან დაკავშირებით, თუ ჩაიფიქრეთ, ეს ადამიანი ჩანს აი ასე თქვენზე შეყვარებული. Da, ეს ადამიანი აი დამორჩილებულია, მორჩილია თქვენი, თქვენი სიყვარულის მორჩილი. Კარგით, დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ, თქვენი მყოფებოდით ტაროს არხზე და გაიშალა თქვენთვის ახალი ტარო, ჩემთვის უკვე ძალიან ძვირფასი და ძალიან სიყვარული ტარო, ნათელი ენერგიების ტარო. აი ესეთი იყო ეს ტარო. Კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, ვინც მაჩუკა ეს ძვირფასი ტარო. მას დიდი წარმატება მინდა ვუსურვა ამ ადამიანს, ბედნიერება, სიხარული და ისე ქონოდეს საქმე, როგორც მის გულს გაეხარდება. ხოლო თქვენ გამოხატეთ მადლიერება და ლაიქეთ ვიდეო ქვემოთ, დააწკაბეთ დალაიქებაზე, თითოეული თქვენი მოწონება ძალიან ძალიან მჭირდება მე პირადად, როგორც სამოტივაციოდ, ტაროსთვის არის აუცილებელი თქვენთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურებათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343, ვიმეორებ 599577343 და ამირეკეთ, დამიმესიჯეთ. დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით თქვენ უშუალოდ დასვავთ შეკითხვას ტაროსთან და მიიღებთ პასუხებს. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. ასე მუშაობს ტარო ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში. ჩემი ტელეფონის ნომერია 599577343. WhatsApp-ი, Viber-ი, Viber, Messengeri, Skype, Telegrami. Ეს არის იმ აპლიკაციათა ჩამონათვალი, სადაც მოხდება ჩვენი გასაუბრება ონლაინში ვიდეოზარის საშუალებით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ბედნიერი დღეები ქონოდეთ მომავალში და საერთოდ. მომავალ შეხვედრამდე.